შემდეგი ფაო, რომელსაც წარმოგიდგენთ, ეს არის 39 37 270 ფაოიანი. ეს ძალიან მაღალმოსავლიანი ჰიბრიდია, ასევე ძალიან მედეგია დაბალი ტემპერატურების მიმართ და ასევე გააჩნია ძალიან ძლიერი ფესვთა სისტემა. რაც შეეხება მცენარის სიმაღლეს, ეს მცენარე სხვა აქამდე მოცემულ ჰიბრიდთან შედარებით მაღალია, დაახლოებით 2 მეტრი და 60 სანტიმეტრი, 2 მეტრი და 70, ხოლო მიმაგრება ტაროსი შესაბამისად ცოტა მაღალი აქვს, დაახლოებით მეტრი და 20, მეტრი და 30-ზე. ხოლო რაც შეეხება თვითონ ტაროს, შეგვიძლია ვნახოთ, ეს არის კბილისებრი, ტაროში რიგების რაოდენობა არის 16-18, ხოლო რიგებში მარცვლების რაოდენობა 35-36. ჩვენ შეგვიძლია ასევე ვნახოთ შიგნიდან, როგორც სხვა ჰიბრიდები ნახეთ, როგორ გამოიყურება ვიზუალურად.